საღამშვიდობის ეს გადაცემა ჰეშტეგია დღევანდელ გადაცემას წავიყვანთ ჩვენ მალხაზ რეხუეშვილი და მარი ბოლქვაძე. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ ჰეშტეგებს. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენი სტუმარი გენრი დოლიძე იქნება სამოქალაქო მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი, რომელიც გუშინ პარლამენტთან დააკავეს. მისი ფოტო, როცა ის სპეცრაზმის წინ ასფალტზე დაწვა და ასე სცადა რობოკოპების შეკავება, პოპულარული გახდა სოციალურ ქსელში. პარლამენტთან პროტესტის გაგრძელებასა და სამომავლო გეგმებზე სწორედ გენრი დოლიძე გვიამბობს გადაცემის ამავე ნაწილში კი ჟურნალისტ ნათია ქარჩილაძის მიერ მომზადებულ ვიდეოს შემოგთავაზებთ, როგორია პროტესტების ქრონოლოგია საქართველოში ქართული ოცნების მმართველობის პერიოდში. გადაცემის მეორე ნაწილში პაატა ზაქარეიშვილი კონფლიქტოლოგი შემოგვიერთდება, უკვე ერთი კვირა ქართველი ექიმი ტრავმატოლოგი ვაჟა გაფრინდაშვილი ოკუპაციური რეჟიმის მიერ უკანონო ტყვეობაშია. ეგრეთ წოდებულმა ოსურმა სასამართლო მას წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. ვაჟა ექიმის მხარდასაჭერად ქართველმა ექიმებმა საკუთარი სამედიცინო დაწესებულებების წინ სოლიდარობის აქციები გამართეს. პაატა ზაქარეიშვილთან ერთად ვისაუბრებ სწორედ ამ საკითხზე და სახელმწიფოს პოლიტიკაზე, რა შეუძლია და რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ, რომ ყოველ დღე არ მოგვტაცონ მოქალაქეები. გადაცემის ბოლოს კი გიორგი ღვინჯილია ანთროპოლოგი შემოგვიერთდება და თბილისში მიმდინარე მოვლენებზე ვისაუბრებთ, თქონდა რა პარლამენტთან, არამედ დიღომში, სადაც კიდევ ერთი მოქალაქე ვალების გამო შესაძლოა უსახლკაროდ დარჩეს. რა შეიძლება გააკეთოს სახელმწიფომ ამ დროს, რატომ არის ქვეყანაში ჭარბვალიანობა და როგორია მოგვარების გზები, სწორედ ამას მიმოვიხილავთ გიორგისთან ერთად. მე კი შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში ვართ Facebook-ში, სადაც შეგიძლიათ გვიყუროთ და მოგვაწოდოთ თქვენი მოსაზრებებით. ახლა კი დავიწყოთ გადაცემა პირველი თემით. როგორც უკვე დავაანონსეთ, თბილისში მიმდინარე საპროტესტო მოძრაობა რა ხდება პარლამენტთან და როგორ აფასებენ სამოქალაქო სექტორისა თუ პოლიტიკური ოპოზიციის წარმომადგენლები ერთი მხრივ გუშინდელ დაშლას და მეორე მხრივ მართველი პარტიის მხრიდან დაპირებების შეუსრულებლობას. გენრი დოლიძე, სამოქალაქო მოძრაობის ბათუმის ორგანიზაციის ლიდერი, თბილისში იმყოფება. გუშინ ის პოლიციამ დააკავა, თუმცა მალევე გაათავისუფლა და ახლა სწორედ ის შემოგვიერთდება ეთერში. გამარჯობა გენრი, როგორ გესმის ჩვენ? საღამშვიდობის გენრი. საღამშვიდობის, მესმის თქვენი კარგად, მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ გვერთვები. გილოცავ რომ გარეთ ხარ თავისუფლებაზე, შეიძლება ითქვას. გენრი, გუშინ შენი ფრაზა ჩემმა ხელისუფლებამ, მე დავწექი და ჩემმა ხელისუფლებამ თავზე გადამიარა, მე მგონი იყო ყველა გამოცემის ერთ-ერთი ისეთი ჰედლაინი იყო და დღის ფოტოც გახდა ის ფოტო, სადაც თქვენ ხართ ასახული. ძალიან ემოციური იყო ეს ყველაფერი. ეხლა როგორი არის თქვენი ემოციური მდგომარეობა? ისევ ხართ პარლამენტთან და ისევ საპროტესტო რეჟიმში? დიახ, ამტუჩი გამოვერიდე აქციას, როცა ვეძებარ ეგეთი თემოები ცოტა რა ამ უბრალოდ დაგელაპარაკოთ, იქ რა თქმა უნდა აქციაზე დავაწყოთ. ემოციური მდგომარეობა სტატიაკება მისი ტალენტი ფული იყო ცენტრალ მაგრამ დავიწყოთ და გენერისთან კავშირი გაიწყდა სამწუხაროდ. ჩვენი პროდიუსერების ანუ იცდებიან კიდევ ერთხელ დაუკავშირდნენ გენერის, მანამდე მიმოვიხილოთ სიტუაცია. ქართული ოცნების 40-მა დეპუტატმა ჩააგდო კანონპროექტი, რომელთაც 2020 წელს უნდა ჩატარებულიყო პროპორციული წესით არჩევნები, რასაც მოჰყვა პრინციპში ქუჩაში აქციების დაანონსება და კვირას საკმაოდ მრავალრიცხოვანი აქციის შემდეგ გუშინ უკვე ორშაბათს გამოიყვანა სპეცდანიშნულების რაზმები სახელმწიფომ მომიტინგეების, როგორც თავად ამბობენ, უკანონო ქმედებების აღსაკვეთად. გენრი, მე მგონი ისევ ხაზზეა და შეგვიძლია გავაგრძელოთ მასთან საუბარი. გენრი, ბოდიში რო ტექნიკური ხარვეზე იყო, საუბრობდი შენს ემოციურ მდგომარეობაზე და იმაზე, თუ როგორ იქცევა სახელმწიფო მოქალაქეების წინააღმდეგ ამ ბრძოლაში, რო გააგრძელო ამ მოვლენების შეფასება და შემდგომ სხვა კითხვების გადმოვა. ხელისუფლება წარმართო მე არჩევანის უფლება, როდესაც ხელისუფლება წარმართო მანიფესტაციის უფლება და ეს მოგყვეთეს მანიფესტანტები, პირდაპირ შეიძლება ითქვას პარლამენტის შესასვლელი და ჩამოვიდნენ რუსთავის ქუჩაზე. აი ამ დროს ძალიან დიდი ემოცია მომაწვა, ასე რომ ვთქვა, და ან უნდა გამომეხატა ეს ემოცია აგრესიაში და შევჭდებოდი მე სამ манифестаციის დაარბევას, ან კიდე სხვა, რა ვიცი, ალტერნატიული ფორმა მომეწერნა და მაშინ რაც მომაკიდა ერთადერთი რაც შეიძლება ესე იყოს,
ამ შვიდობიანი ფორმის კითხვის რომელიც მიმოიხილა ხან წარმართეს არჩევნების უფლება, ხან წარმართეს მანიფესტაციის უფლება და ყველანაირად სახელმწიფო კომისიას თავზე გადაგვია დაუცკიდა ეს მოხდა უბრალოდ სტანდარტაცია იმ ფაქტს მანამდე ორი დღით ადრე პრინციპი გააკეთა ბიზნესის კითხავ თუ შეიძლება ასევე გასაგებია რომ იქ შეკრებილი ადამიანები რასაც ცითხოვდნენ არის აბსოლუტურად ლეგიტიმური რომ ხელისუფლება უნდა ასრულებდეს თავიანთ დანაპირებს რომელსაც ელოდა ასე ქართული მოსახლეობა თუმცა იქ იყო მეორე თუმცა პიკეტირება რომელიც კანონით იკრძალება თქვენ როგორ ფიქრობთ აი გუშინ რაც მოხდა ქონდა თუ არა რაიმენაირი გამართლება ან არგუმენტი ხელისუფლებას რომ აი ამ ფორმით დაშალა იქ შეკრებილი ადამიანები რომლებიც ითხოვდნენ სამართლიანად. ეს არის ხელისუფლების ნარატივი, ცდილობენ, ვინც სამართლებრივი კარგად არ ერკვა, ასეთი ადამიანები შეიყვანონ შეთამაშში. დანაშაულის ვარაუდზე, რომ შეიძლება სხვაგვარად პიკეტირება არის კონკრეტულად ამ დანაშაულს. თუ კი არ მოხდა ფაქტი, რომ იქ მოვიდნენ დეპუტატები და არ შეუშვეს, აი კონკრეტული ფაქტი არის, რომ შეიძლება ვარაუდოთ, რომ იქ მოვიდნენ დეპუტატები არ შეუშვებდნენ. ჩვენ უთხარით პოლიცია მოვიდა გასაპირებლად მითხეს უკანონოდ დაფარ. ჩვენ უთხარით, რომ ჩვენ არ ვახდენთ პიკეტირებას და ბლოკირებას, ჩვენ გავართ მანიფესტაცია. მოვიდნენ მაჟორიტარები და გავცნენ პასუხი და მე გადავწყვეთ შეუშვებ თუ არ შეუშვებ და თუ მე არ შეუშვები მე შესაძლებელი იყო რომ დაეწოვებინა სიტუაცია ან გამოეწებინათ ანუ არ მომხდარა რა თამაშაულა წინასწარ პრევენცია მოახდინეთ წინასწარ დაგვერდიეს ანუ წინასწარ დაგშალეს რატო დაგშალეს ანუ საერთოდ მაჟორიტარები რატო შეეშინდა ხალხი რატო იმია გამოვიდნენ და ხდნენ და გვითხრათ კაცურად რომ აი ესე შეგვეშალა და მოვიდი და იზრუნე ჩვენთან ერთად რომ გამოასწორონ ეს გაფჩებული და გაფჩებების სამართლიო სტრუქტურის დასაცილებლად და მას აგდებული ქვეყნის ყველაზე აქციაზე რა მოლოდინი გაქვთ და რა როგორ ვარაუდობთ გაგრძელება სიტუაციის ამ აქციის გვითხარით და დაგემშვიდობებით მე არ ვიცი ხა პოლიტიკის ექსპერტი არ ვარ მე უბრალოდ გავარ იქ სადაც ფული საჭიროდ არც იმას უყურებ კიდე ვინ დგას აქციაზე და ვინ არ დგას იმიტომ ეს არის აისტეიმი რომ ამასთან ერთად ცეკვა გამიხდება და იმასთან ერთად ფლექსის დაგეკვა არ გამიხდება ეს ქვეყნის საქმე ეს საპროპოზი არ უნდა მიგასწროს მაგრამ უნდა საფრთხე ესეთი გამოთქმა არა უნდა მიგასწროს კაცო მე გავარ აქ მე გავარ ჩემთვის ჩემი მეგობრებისთვის და ჩემ ინსტაქციაზე გდავარ და არ მიმაჩნია რომ რაცის აქციაა და ერთადას არ მომწონს შეიძლება ბევრი მაგრამ გდავარ იმიტომ რომ ქვეყანა შეჭirdება ასე და ჩემს პოზიციას მე არჩევნებისთვის დავაფიქსირებ საჭიროება დიახ მადლობა გენრი იმის რომ იყავით ჩვენთან ერთად გენრი დოლიძე სამოქალაქო მოძრაობის ბათუმის ორგანიზაციის ლიდერი იყო მე ვდგავარ იქ იმისთვის რომ ჩემი შვილებისთვის ჩემი მეგობრებისთვის ეს ბაღიზზე იმი არ არის რომ ვიღაცებს ვარჩევდნენ საინტერესო პოზიცია ქონდა შეიძლებოდა რომ კიდე ბევრი კითხვა დაგვესოს სამწუხაროდ არისო კომუნიკაცია უხარვეზო გენერისთან სხვა დროსაც აუცილებლად შევეხმიანოთ გენერის და ვათქმევინეთ მის პრინციპს ჩამოვა ბათუმში და კიდე უფრო მარტივი ეხლა კი უნდა გავაგრძელოთ მომდენო ჰეშტეგით უნდა გავაგრძელოთ გადაცემა ჩვენმა ჟურნალისტმა ნათია ქარჩილაძემ საქართველოში პროტესტების ქრონოლოგიის შესახებ ვიდეო მოამზადა ამ ვიდეო და ჩვენ გაიგებთ როგორია პროტესტების ისტორია ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში, რას აპროტესტებდნენ ძირითადად მოქალაქეები და როგორი იყო ხელისუფლების საპასუხო ქმედებები. ვნახოთ ვიდეო და უკვე შემდეგ დაუბრუნდეთ შემდეგი ჰეშტეგით ეთერში. 2012 წლიდან, მას შემდეგ რაც ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოვიდა, არაერთი გუშინ პროტესტი ვიხილეთ. მიუყვეთ გამორჩეული და რეზონანსული პროტესტების ქრონოლოგიას 2012 წლიდან დღემდე. წლის 13 დეკემბერს საყდრისი ააფეთქეს. რასაც მრავალთვიანი საპროტესტო აქციები უძღოდა წინ. დღემდე უპასუხოდ არის დარჩენილი კითხვა, თუ როგორ შეძლო უაღრესად სწრაფად. ერთი არასრული სამუშაო დღის განმავლობაში საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრომ და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულმა სააგენტომ საყდრისი ყაჩაღიანისთვის ძეგლის სტატუსის მოხსნა და კომპანიისთვის არქეოლოგიური ობიექტის დაშლის უფლების მინიჭება. წლის თებერვალში ორ კვირაზე მეტი ხნის განმავლობაში ტყიბულში 1000-მდე მეშახტე იყო გაფიცული. ისინი ხელფასების 40%-ით მომატებასა და სამუშაო პირობების გაუმჯობესებას მოითხოვდნენ. საბოლოოდ კი საწარმომ მათ ხელფასების 7%-იანი ზრდა შესთავაზა, რის შემდეგაც გაფიცვა შეწყდა.
2016 წლის აპრილში მას შემდეგ რა სტუდენტურმა მოძრაობამ აუდიტორია 15-მა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის კორპუსების პიკეტირება მოახდინა განათლების პოლიტიკის ცვლილების მოთხოვნით მაშინდელმა პრემიერმა გიორგი კვირიკაშვილმა სტუდენტებსა და საზოგადოებას ცვლილებები დახპირდა რის შემდეგაც პროტესტი შეწყდა საბოლოოდ ხელისუფლებამ დაპირებები არ შეასრულა მრავალწლიანი პროტესტი მოჰყვა ასევე ბიზნეს კომპლექსი პანორამა თბილისის მშენებლობასაც, რომელიც ასევე ბიძინა ივანიშვილის სახელს უკავშირდება. პანორამა თბილისის განხორციელება არაერთი ადგილობრივი და უცხოელი სპეციალისტის აზრით მთლიანად ანადგურებს ქალაქ თბილისის ისტორიულ ლანდშაფტს, რაც ქალაქის კულტურული და ეკოლოგიური გარემოს უმნიშვნელოვანესი ნაწილია, თუმცა მშენებლობა მაინც გაგრძელდა. წლის 6 ივნისს დააკავეს პროექტ ბირჟა მაფიის წევრები. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით, ისინი განსაკუთრებით დიდი ოდენობის ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით დააკავეს. თუმცა, გავრცელებული ინფორმაციით, მათი დაკავების მიზეზი კლიპი გახდა, სადაც პოლიციელია გაშარჟებული. ამ ფაქტს ათასობით ადამიანის პროტესტი მოჰყვა. საბოლოოდ კი ბერამაც დაპოსტა და ახალგაზრდებიც გამოუშვეს. თორმეტ მაისს შუაღამისას სპეცრაზმი კლუბ ბასიანსა და კაფე გალერიში შევიდა. სამართალდამცავებმა შენობაში მყოფი ადამიანები გარეთ გამოიყვანეს და საგამოძიებო ღონისძიებების განხორციელება დაიწყეს. თორმეტ მაისს თბილისში რამდენიმე ათასი ადამიანი მართავდა აქციას, სახელწოდებით ჩვენ თავისუფლებისთვის. ისინი აპროტესტებდნენ ღამის კლუბებში სპეცრაზმის შეჭრას, პოლიციის ძალადობრივ ქმედებებსა და არაჰუმანურ ნარკოპოლიტიკას. საბოლოოდ კი ყველაფერი ასე დასრულდა. მოდით მაშინ დავიწყოთ ბოდიში. დღემდე ნარკოპოლიტიკის მიმართულებით ცვლილებები არ განხორციელებულა. წლის მაისში პარლამენტის წინ დაიწყო პროტესტი, სადაც რამდენიმე ათასი ადამიანი ითხოვდა ხორავეთ ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის ობიექტურ გამოძიებასა და დანაშაულში მონაწილე პირების დასჯას. პროტესტში ასევე მონაწილეობდა პანკიში მოკლული თემირლან მაჩალიკაშვილის მამა, მალხას მაჩალიკაშვილი, რომელიც დღემდე პარლამენტის წინ დგას და ითხოვს დამნაშავეების დასჯას. ზაზა სარალიძის მრავალთვიანმა პროტესტმა კი გარკვეული შედეგი გამოიღო და შვილმოკლული მამის მოთხოვნა დაკმაყოფილდა. წლის 4 ივნისს საქართველოში მეტრო პირველად გაიფიცა. მეტროპოლიტენში დასაქმებულ ადამიანებს პირველად მოუწიათ პროტესტის უკიდურესი ფორმისთვის მიემართათ. ისინი ხელფასებისა და სამუშაო პირობების გაუმჯობესებას ითხოვდნენ. კახაკალაძის წინააღმდეგობისა და ურთიერთგამომრიცხავი განცხადებების მიუხედავად, პროტესტმა 6 ივნისს შედეგი გამოიღო და კალაძისა და მეტროს გაფიცულ თანამშრომლებს შორის შეთანხმება შედგა. წლის აპრილში პანკისის ხეობაში მდინარე ალაზანზე მესამე ჰესის ხადორი 3-ის სამშენებლო სამუშაოების განახლებას ადგილობრივი მოსახლეობის პროტესტი მოჰყვა. სოფელ ბირკიანში აქციის მონაწილეებსა და პოლიციას შორის დაპირისპირება მოხდა. აქციის მონაწილეებმა პეცდანიშნულების რაზმს ქვები დაუშინეს. პეცრაზმმა კი შეკრებილების წინააღმდეგ სრემსადენი გაზი და რეზინის ტყვეები გამოიყენა. ხეობაში გიორგი გახარიას ჩავიდა. საბოლოოდ კი ჰესის მშენებლობა შეჩერდა და გახარიამ პირობა დადო, რომ გათვალისწინებული იქნებოდა მოსახლეობის ინტერესები. ივნისს რუსეთის ფედერაციის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს დუმას წევრი სერგეი გავრილოვი საქართველოს პარლამენტის სკამზე აღმოჩნდა. ამ ფაქტის შემდეგ რამდენიმე სხვადასხვა აქტივისტურმა ჯგუფმა და პოლიტიკურმა პარტიებმა რუსთაველის გამზირდა პარლამენტის შენობის წინ ფართომასშტაბიანი აქცია გამართა. აქციაზე მდგომარეობა გვიან ღამით დაიძაბა, რის შემდეგაც აქციის დასაშლელად სახელმწიფომ გამოიყვანა საპოლიციო ძალები. დაშავდა ათობით აქციის მონაწილე, 40 ადამიანმა კი თვალი დაკარგა. ამ პროცესების შედეგად პარლამენტის თავმჯდომარემ პოლიტიკური პასუხისგებლობა აიღო და გადადგა. მართველი პარტიის თავმჯდომარემ კი დადო პირობა. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები ჩატარდეს პროპორციული სისტემით.
ნულოვანი ვიმეორებ ნულოვანი საარჩევნო ბარიერის პირობებში. ამ მოვლენებიდან 5 თვის შემდეგ საზოგადოებისთვის ცნობილი გახდა, რომ 2020 წლის არჩევნები არ ჩატარდებოდა პროპორციული წესით. მართველი პარტიის ლიდერების განცხადებით ვერ მოხერხდა გუნდში კონსენსუსის მიღწევა ამ საკითხზე, რასაც ქუჩის პროტესტის ახალი ტალღა მოჰყვა. 18 ნოემბერს სპეციალური დანიშნულების რაზმი რუსთაველის ქუჩაზე ისევ გამოჩნდა. წყლის ჭავლის გამოყენებით დაშალა მომიტინგეები და გაათავისუფლა პარლამენტის პიკეტირებული შესასვლელები. ამავე დღეს გამართა ბიუროს სხდომა, რომელსაც მხოლოდ მართველი გუნდის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. პროტესტი რუსთაველზე ამ წუთამდე გრძელდება. დაუბრუნდით ეთერში და პრინციპში. მადლობა ნათია ქართველაძე სამ ქრონოლოგიის მომზადებისთვის. ნახეთ ისტორია ქართული ოცნების პირობებში ჩატარებული საპროტესტო აქციები როგორ მთავრდება ხოლმე. გადაცემის ამ ნაწილში კი რომელსაც ახლა დავიწყებთ, ჩვენ უნდა ვისაუბროთ საოკუპაციო რეჟიმის მხრიდან განხორციელებულ კიდევ ერთ უკანონო ქმედებაზე. ეგ იმავაჟა გაფრინდაშვილი უკვე ერთი კვირაა, რაც უკანონოდაა პატიმრობაში. ამ ფაქტს გამოხმაურება მოხდა მისი კოლეგებისგან, რომლებიც საკუთარი სამედიცინო დაწესებულებების წინ შეიკრიბნენ და სოლიდარობის აქცია გამართეს. დღეს კი ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებული სახელმწიფო უსაფრთხოების კომიტეტმა, ანუ ადგილობრივმა კაგებემ გავრცელა განცხადება, რომ ვაჟა გაფრინდაშვილი 2008 წლის სამხედრო მოქმედებებში მონაწილეობდა როგორც სამხედრო ექიმი. ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ოფიციალური განცხადებით ვაჟა გაფრინდაშვილმა საზღვარი დაარღვია და სწორედ ამიტომაა დაკავებული. კონფლიქტოლოგი პაატა ზაქარიაშვილი შემოგვიერთდა ეხლა სკაიპით და მას ერთად მიმოვიხილოთ სახელმწიფოს პოლიტიკას და ამ საკითხის მიმართ და იმას თუ რა შეგვიძლია გავაკეთოთ მოქალაქეების დასაცავად. საღამოშიდობის ბატონო პაატა. მოგესალმებით, მოესალმებით ელემაყურებელს. პირველ რიგში დავიწყოთ საუბარი ექიმ ექიმის გატაცების ამბავზე, თუმცა შემდგომ გადაცემის თქვენთან საუბრის მეორე ნაწილში აუცილებლად მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებსაც შევეხებით. მანამდე კი მაინტერესებს, ანუ როდემდე უნდა გაგრძელდეს საქართველოს მოქალაქეების უკანონო გატაცება ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის მხრიდან და რა ბერკეტები და რა ძალაუფლება შეიძლება ჰქონდეს სახელმწიფოს, ქართულ სახელმწიფოს იმისთვის, რომ ასეთი ფაქტები არ დაუშვას. Ну საფუძვხაროდ როდემდე რო გაგზელდეს ამაზე პასუხი არ არსებობს, ან თუ არსებობს ცინიკური შეიძლება პასუხი იყოს, რომ ვიდრე კონფლიქტი არ მოგვარდება. საფუძვხაროდ ეს კონფლიქტის ნაწილი არის გატაცებები, გატაცებებზე უფრო მძიმე გვაქვს შედეგები, როგორც არის კოლონები, მაგალითად 92 ტატუნაშვილი და ბაშარული და ასე შემდეგ. საფუძვხაროდ ეს კონფლიქტის ნაწილია, აღარ ვლაპარაკო მართულ ხარტებზე, სადაც უშუალოდ შეიძლება მწისერად ადამიანის რაღაც ჯანმრთელობას და თავისუფლებას საფრთხე არ ემუქრება, მაგრამ მეურნეობები ადამიანების და ასე შემდეგ ყველა ვიცით რა შედეგები მოყვება ამას. ანუ ეს არის კონფლიქტის ნაწილი და ზოგადი პასუხი, თუ შეიძლება ასე თქვას, მეტნაკლებად ასეთი აკადემიური ვიტყოდი, არის ვიდრე კონფლიქტი არ მოგვარდება. ანუ ვიდრე კონფლიქტი არ მოგვარდება, რა ვაკეთოთ? აი მექანიზმებია საჭირო, ვიდრე კონფლიქტი არ მოგვარდება, რათა ამ ტიპის მოვლენები, ექსესები იყოს მინიმუმზე დაყვანილი და თუ მოხდეს მათი რაღაცილება მყისიერად ზემაზე ზემოქმედება, რაღაც უნდა არსებობს რაღაც გუფები, კავშირები, კონტაქტები, რაც რაღაც გამორიცხავს ამ მინიმუმზე დაიყვანს ამ ტიპის მოვლენებს და ახლა საჭირო არის ამ ტიპის მექანიზმების ჩართვა. ეს არის ერგენეთის შეხვედრები, ეს არის ჟენევის შეხვედრები, ხო ამ წუთში როგორც მივიცი, ცხინვაში იმყოფებია ჟენევის თანათავმჯდომარეები და დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი საკითხი და ამ ტიპის ღონისძიებები საჭირო არის კონკრეტულ ადამიანებზე ზრუნვა, იმიტომ რომ კონფლიქტების მოგვარება გრძელვადიანი პერსპექტივა, ხოლო ადამიანის ცხოვრება მოკლეა და ჯანმრთელობა და თავისუფლება, ასე რომ მას არ შეუძლია დაელოდოს კონფლიქტის მოგვარება. შესაბამისად, პარალელურად მიმდინარეობს რაღაც სხვა საქმიანობები, პირდაპირი კონტაქტები ოსურ და აფხაზურ მხარეებთან, ცხელი ხაზები, მრავალი მექანიზმი არსებობს, როცა ასე თუ საჭიროა მუშაობა. ამას წინასწორად რა მომენტის უკან საქმეა სამინისტრომ, შედეგების სამინისტრომ გავრცელა ინფორმაცია, რომ რამოდიმე დღეში გათავისუფლდებაო ბატონო ვაშ. ესე იგი, რაღაც პროცესები მიდის. დღეს მოვიხსენე ჯეიმს აპატურაის განცხადებაც, რომელიც ამბობს, რომ აი მოუწოდებს მხარეებს, რომ მოლაპარაკებები განახლდეს და მოხდეს მალე გათავისუფლება ვაჟა გაფრინდაშვილის. თუმცა, ნუ ჯერჯერობით ამ ეტაპზე მოცემულობა გვაქვს, რომ ის კვლავ რჩება პატიმრობაში. რა არის საჭირო იმისთვის? აი რა ბერკეტი გვაქვს იმისთვის, რომ ეხლა სწრაფად მოხდეს ამ ადამიანის გათავისუფლება და მე უკვე თქვენ როგორც ბრძანეთ, უკვე გრძელვადიან პერსპექტივაში ვიზრუნოთ იმაზე, რომ მსგავსი ფაქტები აღარ განმეორდეს?
Berkete aptoši sorod isaru, sorod gitkari trom, ekhle Ženevis tana tavshdomarebi sakod magali donia, zogadad niqopebian tskhinvalshi. Da unda nakhod ro riti dabrundebian, iseni apsagamos to ar dabrunde, ruko mali dabrundebian da albat ragats to ofitsialur ganxdeba ar gaaketes ragats informatsias mains გავცელებენ თუკი საგარო საქმეთა სამინისტროს ან ვინმეს ას ჩვენის ან შერიგების სამინისტროს საშუალებით. ანუ რა გონიზები ხორციელდება ნამდვილად, მაგრამ ის ფაქტი მე მაიმედებს ის ფაქტი, რომ სამინისტრომ თამამად განაცხადა, რომ რამოდენიმე დღეში განთავისუფლდებაო. როგორც წესი ასეთ განცხადებებს ასე არისრიან. ანუ რა თქმა უნდა რაღაც პროცესები მიმდინარეობს და იმედია, რომ ამ განცხადებას მალე მოყვება. რამოდენიმე დღე იყო ერთი, რამოდენიმე დღე ხო როგორც წესი ქართულ ენაში იგულისხმება ალბათ ერთი კვირა, ხო ალბათ. ამიტომ 2-3 დღეს უკან გაკეთდეს განცხადება და იმედია 2-3 დღეში რაღაც პასუხი უნდა მივიღოთ ალბათ, თუ უფრო ადრე არა. შეიძლება თუ არა ითქვას, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება არ არის საკმარისად მონდომებული რბილად რომ ვთქვათ ამ მიმართულებით, ან თუნდაც აი ეს ბოლო განცხადება, რომ რამდენიმე დღეში განთავისუფლდება, რაზე მეტყველებს, ვისთან შეიძლება ჰქონდეს საუბარი ისეთთან საქართველოს სახელმწიფოს, რომლისგანაც მიღებული დაპირება იქ იმის გათავისუფლებაზე ჩათვალოს სარწმუნოდ, რომ აი მითხრა ვლადიმერ პუტინმა და მეც გამოვდივარ და ვამბობ, რომ აი ვლადიმერ პუტინმა მითხრა, რომ ერთ კვირაში გავად. რამდენად ნორმალურია ასეთი მიდგომა ქართული სახელმწიფოს მხრიდან და შემდგომ მედიასთან პოზიციონირება რაღაცებს? ხო, თქვენი კითხვა აბსოლუტურად სამართლიანია. მეც მიწევდა ხოლმე ამ ტიპის განცხადებები, როგორც წესი მინიმუმზე დამყარდა, როგორც წესი არ ვაკეთებდი ასეთ განცხადებს, თუმცა მე მქონდა პირველ რაღაც გარკვეულწილად განცხადება. ხა მე პუტინს არ ვურეკავდი, მაგრამ მქონდა პირდაპირი კონტაქტები ცხინვალთან და სოხუმთან. და არა ერთი და ორი მნიშვნელოვანი გასულები და განთავისუფლებული გაკვეთები, ათეულობით შეიძლება ასე ითქვას, ისე რომ საზოგადოებას არაფერგებულობდა, ოჯახმა იცოდა მარტო და ოჯახის თანხმობით 2-3 კვირა ჩუმად ვიყავით, რათა არ გაგვეხმაურებინა. საერთოდ არ გახმაურება ყველაზე ეფექტურია ასე დროს. არ გახმაურება საკითხების, უკეთ ოჯახმა ყველაფერი უნდა იცოდეს, დაწვრილები და მათ უნდა იცოდნენ ყოველი შენი ყოველ საათში რა საკეთებ ასე დროს, ოჯახი ყოველ ხოლმე ჩართული. როგორც წესი ასეთი განცხადები კეთება, თუ დაწვრილებული ხარ, მე რამდენჯერ გამიკეთებს ხდება ყოველთვის ღრმად ვიყავი დაწუნებული. გულახდილს გიმინდა გითხრათ, რომ მე პირადად ამდენ წელი არა მარტო მინისტრობისთვის მანამდეც არაზუსა გადაუგდივარ თქვათ ასე, ხა სიტყვა მოდაშია უკვე გადაგდება, არც აფხაზურ და ასურს მხარებს. ანუ ისინი როგორ წესი იშვიათად მოდიან ტკიცე პირობაზე, მაგათ ტკიცე პირობაზე მოდიან, როგორ წესი აროს არ არგვევენ ხოლმე, როგორ წესი. ასე რომ თუ მე მივცემდი ჩემ თავს უფლებას გამკეთებინე განცხადება, რომ ამ გარკვეულ პირობებს დავდებდი, რომ ასე და ეს პირობებში მოხდება ესა და ეს, როგორ წესი მე არ მახსოვს ასე შემთხვევა, რომ ჩემს მიერ გაჟღერებული საჯაროდ რაღაც პოზიცია არ ყოფილიყო მერე შესრულებული. იმედი მაქვს, რომ რაკი ესეთი თამამი განცხადება იყო, რომ რამოდენიმე დღეში გათავისუფლდებიან, ასევე ასეთივე მყარი პოზიციები გააჩნიათ. მე წარმომიდგენია მას ხვანაირად ეს როგორ იტყოდნენ. ბატონო პატა, აუცილებლად უნდა კითხოთ, აი ბოლო პერიოდის განმავლობაში, აი რა ხდება ჩვენს ქვეყანაში ამაზე და საერთაშორისო გამოხმაურებებზე. ჩვენ არაერთი განცხადება მოვისმინეთ იმოვლენებზე, რა ხდება ახლა ქვეყანაში, გამოსვლებზე, პარლამენტის გადაწყვეტილებაზე და ასე შემდეგ. რა შეფასებას მისცემთ თქვენ ამ პროცესს? რამდენად აზარალებს ჩვენს ქვეყანას ის, რა ხდება ახლა და რასაც ხედავთ? ხო, რეალურად ხდება ძალიან შემაშფოთებელია. პრაქტიკულად 30 წელია მე საქართველოს პოლიტიკაში ვანალიზებ გარდა თუ შიგნიდან უყურებ ყველა მხრიდან და ასეთი თუ შეიძლება ასე თქვას, აი ფარისევლური ეს ქცევა არ მახსოვს არასდროს. როგორც ეს ხელისუფლება ძალიან თავხედურად ექცეოდა თავის მოსახლეობას, ქართულ მოსახლეობას, ბუნებრივ ქართულში გულისხმობ და საქართველოს მოქალაქეებს, ყველა საქართველოს მოქალაქეებს. ყოველთვის აი უტიფარი დამოკიდებულება იყო, რომ რა პროპორციული სისტემა ასე იყო და ნაციონალური მოძრაობა არ ეღირსებით არასდროს. და აი ამ პირობებში ვინ ეკითხებათ ხალხს? ეს ფუნქცია ერთად ხო საერთოდ, ხო? ხო, მე მჭიდება ყაზბეგიდან მაჟორიტარ დეპუტატი, უყვარდა ხოლმე ყაზბეგის ხსენება, სწორედ იმას აქვია ბატონ სააკაშვილს. ანუ ძალიან პირდაპირ თავხედები იყო, მაგალითად ვარნაზე რა დსთ ვინა წინააღმდეგ ეხლავე ჩვენ ხვალვე შევალ დსთ-ში და პარლამენტს აწყობდა და მართლაც თავისი გაქონდა, როგორც ერთ ისე მეორე, როგორც მოქალაქეთა კავშირს ისე ნაცვლ მოძრაობას. აი პირველი შემთხვევა როცა აი ქვეშ-ქვეშა პოლიტიკა კეთება, როცა გპირდებიან და მერე გაგდებენ. ანუ ეს არ ყოფილ არასდროს. აი რატო ეს არის ყველაზე უფრო საშინელი ომში რო ხარ, ომში და შენი მტერი რო ხედავ მტერს იარაღითა ფორმაშია და იცი რომ შენი მტერია, თუ არ ესვის გესვლის. კონფლიქტის კონტექსტშიც მინდა კითხვა დაგისვათ, იმიტომ რომ ჩემთვის პირადად ძალიან მტკივნეული თემაა, როგორც მთელი საქართველოს, მაგრამ ჩემს განსაკუთრებით.
რა სიგნალია ეს ჩვენი აფხაზი და ოსი თანამოქალაქეებისთვის, როდესაც შეიძლება საქართველოს პრემიერ-მინისტრი დაპირდეს მათ, რომ აი თქვენ თუ დაბრუნდებით გენოციდს არ მოგიწყობთ და მერე დავიბრუნოს და მერე შეიძლება გენოციდი მოუწყოს, ანუ რატო უნდა ენდოს საქართველოს ხელისუფლებას მათ შორის ჩვენი აფხაზი და ოსი თანამოძმეები, თუ ხელისუფლება მზადაა რომ ასეთი ტყუილები თქვას? Ხო, გენოციდი რა თქმა უნდა ხმამაღალია. გენოციდი რა თქმა უნდა ხმამაღალია. ხო, მაგრამ ფედერაციას თქვაზე, უფრო რეალურად, მაგათ ფედერაცია, მე ვიცი რომ მაგათ კაცოდებაში ყოველთ მიუღებელია ცნება კონფედერაცია. მაგრამ ისინი კიდე წამოვიდნენ რომ მაგათ ყოველთვის ოც ლაპარაკობს ფედერაცია თუ გინდა. რა გარანტია გეკითხებია რომ შემდეგ ანუ ამაში დამაკავშირებელი გარანტია. შემდეგ იმიტომ ხუნდაძე ჩააგდებს ამ იდეას. ხო, კი ბატონო, ხო, ანუ ბუნებრივია, თქო და ეს მართლა გამოგნებელი, თუმცა უბრალოდ ყველა ნახარო, ეს არ კი არ ჩავარდა ეს კეჭის რა ჩააგდეს. ანუ სპექტაკლი იყო, ეს იყო ფარისევლობა, ეს იყო ფარსი. ამიტომ პირად ჩემს რომელიც ყოველს გულხურვარე მომხრვალე პროპორციული სისტემის, მე პროპორციული სისტემა ნამდვილად მარამადარდებს. ალბათ ენა და დამოკიდებულება როგორ რელაპარაკება ხელისუფალი თავის ხალხს, როგორ ფარისევლურა, როგორ აი ქვია აი ფარსი და ფარისი, აი მართლაც აი ციტყვები სულ მინდა რაღაც უარესი თქვა რაღაცა და ვცდილობ რომ იყო კორექტული ვიყო. ასეთი გამოგნები არ ვინახე, ამიტომ რა თქმა უნდა, ბუნებრივი აფხაზები და ამ საკითხებს არ გულაპარაკი ახლა მართლა უფრო სხვა, უფრო ესე კონკრეტ ადამიანებს საუბრობთ ხოლმე, როცა გუჭერს ჭირდება ლაპარაკი. ამაზე ჯერმე აფხაზურ და ოსურ საზოგადოებასთან არ ვილაპარაკი. თუმცა მათ ზაყოს აინტერესებს ძალიან საქართველოში მიმდინარე პროცესები და საკმაოდ გულახ საუბრები გვაქვს ხოლმე. და ამ ფონზე ბუნებრივია ესე დასვა მეკითხოს რა ხდება მან და ანუ რა მიხვდეთ იმას ჩვენ არ მოვდივართ. ჩვენ მაინც გვაინტერესებს რა ხდება. გულახდეთ უკითხავთ აფხაზებმა და ოსებმა თუ რამე ვიციან ხვებზე პირობი და ციხარებში ხვებზე. ეს არის დანარჩენი საქართველო. მართლა არც მათ არ აინტერესებს, მაგრამ რუსეთში მთელი ამბები ხდებოდა, რაღაც დარბევები იყო, რაღაც ისენი იყო, ხო? საერთოდ მათ Facebook-ზე რო გენახათ, მე ვაკურდები ამას და ვკითხულობ, ჩემი პროფესიული ინტერესი მაქვს. როგორც ესე ნაკლებად ლაპარაკობენ, მე თვითონ უკრაინაში რა ხდება ნაკლებად, აი საქართველოში თუ რა ხდება, თბილისში რა ხდება, უცებ რეაგირებენ. როგორც ეს უარყოფითად, მაგრამ ჩემთვის უარყოფითი კონტაქტიც კი კონტაქტია. ანუ ისე მობმულები არიან საქართველოსზე, კარგზე და ცუდზე. როგორც ესე კარგი დანახვა არ უნდათ და ცუდს დიდი ხალისით ხედავენ და ქილიკობენ კიდეც. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ეს ქილიკიც ხო კონტაქტია. ანუ ისინი ვერ ხედავენ თავის თავს საქართველოს გარეთ. და ხედავენ რომ საქართველოს ხედავს ხოლმე მათ, არც რუსეთი, არც სხვა სახელმწიფო არ ხედავს აფხაზურ და ოსურ საზოგადოებებს და მათ ინტერესებს. ამიტომ რაღაც ბმები მაინც არის და ამ ბმები და თქვენი კითხვა არის აბსოლუტურად რელევანტური. ანუ მათ მართლა ინტერესებს რა ხდება და რა ბედი, ანუ მომავალი ისინი არ გამორიცხავენ არაფერს მომავალში. ისინი გზნობენ რომ მათ ხოლოდ მათი გაგები ორი მეზობელი ყავთ, საქართველო და რუსეთი და რუსეთი რასაც ყოლავიცით და აი საქართველო რა არის არიცია. აი მათ ისე იმის არ იყოს ნაცნობ მოძრობის და კათოლიკოსების, ანუ ისე რეალური პერი გირჩევნია ქვეშქვეშა მოყარეს. აი ეს მომენტია. ისინი ხედავენ რუსეთს, პუტინის რუსეთს, აგრესიულს, ავტორიტარულს, ყველაფრის კადრებს და საქართველო რა, ვინა დემოკრატიაზე ვლაპარაკობთო? დემოკრატია რა, ეს რა დემოკრატია? ნატოში ვლაპარაკობთო? ნატოში ძრები არა. ანუ რა სად მიდის საქართველო მათთვის ამას მშვენიერობა? კიდევ მე ღმად ვარ დაწუნება, აი აბსოლუტურად გულწრფელად გეტყვით. თუ საქართველო მართლა დაადგა დემოკრატიის გზას, თუ ხელისუფალი იქნება ღირსეული და თავის მოქალაქეებს და შევალდებული, თუ მართლა წავალთ ნატოსაკენ, თუ მართლა ვიქნებით ევროპული სახელმწიფო, სულ სხვა რეალობა შევქმნით ჩვენ კავკასიაში და ბატონო კატა, რა ამის პერსპექტივა? თუ ბერჯერ თქვით თქვენ თუ აი ამ გადაწყვეტილებამ რა ჩვენ ვიხილეთ ორი დღის წინ, რაღაც მინიმუმ 4 წლით ალბათ დაგხია ამ პროცესში უკან და თქვენ როგორ ფიქრობთ, დაგჭა პერსპექტივა რომ ისევ სწრაფად წავიდეთ წინ? არა, კი, რა თქმა უნდა. ჯესტი ერი და ნაცია ვარ ბუზდა ბუზდა. აი ეს ქეშქეშაც ბევრჯერ ახსენეთ სიტყვა და აი ქეშქეშ რა ხდება თქვენი შეფასებით? რას უნდა ველოდოთ ახლა? არა, ქეშქეშ ხდება ის, რომ ხელისუფალს მოსწონს ხელისუფლება. ხელისუფლებაში ყოფილა ბიზანტიური მართვა. ანუ ევროპული მართვა არის ადამიანზე დაფუძნებული და დროებ, ანუ არჩევნებს, ანუ მუდმივ ცვალებადობაზე. და ბიზანტიური არის ერთხელ მოვედი და სამუდამოდ ვარ. ეს უნდა შევარდნაძეს, ეს უნდა სააკაშვილს, ეხლა ეს უნდა ივანიშვილს. და ესაა მთელი და ქართულ ხალხს ეს არ უნდა. ამიტომ ვინც კი უპირისპირდება ქართულ ხალხს, ის აგებს, ნუ 9 აპრილს კომუნისტებმა არ იცოდნენ ქართული ხალხის ნება და თვითონ ჩვენ დაგვაზარალეს და სხვეპლიქობდა საშინელი და თვითონაც აზარალდნენ და მიხვდნენ
ხელებს და ლაპარაკებს. მაგრამ 9 აპრილის შემდეგ როგორ ბედავს ნებისმიერი ხელისუფალი, გინ შევარდაძე იყოს, გინ სააკაშვილი იყოს, გინ დევანიშვილი იყოს, რომ ესე ლაპარაკებოდეს თავის ხალხს. ხო იცი რა ბედა, აი მეს მიკვირს ზემოთ რო არიან, როგორ უხდებიან ამას? და რა უხეთ ეს 4 წელი ვიყავი მინისტრი და აბსოლუტურად არ მახსენდება კარგად ეს თანამდებობა. რა არის ამ თავის ხელისუფლებაში ასეთი უბედური, რომ ასე ჩაფხაუჭებული არის ხოლმე ეს ხალხი? არჯობია დროზე დათმო, ციკლდა მე კიდე გამიმარჯვე, როგორც ახლა აკეთებს იქვე ნაციონალური მოძრაობა, ჩემს ყოველთ მიუღებელი პარტია, მაგრამ მიუღოთ ამისა პოლიტიკური პარტია, რომელსაც უფლება აქვს კონსტიტუციის ფარგლებში რაღაც წარმატებას მიაღწიოს. რის უფლებაც აქვს დღეს ნაციონალური მოძრაობას, ამის უფლება აღარ აქვს, უკვე დაუკარგა თავის თავს ამის უფლება ქართულ მოძრაობა. ძალიან გული მწყდება, იმიტომ რომ ბევრი მეგობარი მყავდა მე და მართლა გულხურვალეთ მიესალმეთ თავის დროზე ამ პოლიტიკური ძალის გამოჩენას და მის წარმატებას. და ბატონო, ერთი მცირე კითხვა, ერთი წუთიანი კითხვა დაახლოებით, რომ გვიპასუხოთ, აი ქვეყანაში მიმდინარე ამბები, რაც ახლა ხდება და ის პოლარიზება, რომელიც არის საზოგადოებაში, ესეც მინდა რომ თქვენი გადმოსახედიდან შეაფასოთ, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, აი ახლა ვიდეო გქონდა პროტესტების ქრონოლოგია, ყველა პროტესტი ქართულმა უცნებამ შეიძლება ითქვას გააშავა და დისკრედიტირება მოახდინა იმით, რომ მან დგანან ნაცები. აი ამ პოლარიზებას რა შეიძლება მოუხერხოთ საზოგადოებამ, მედიამ, სამოქალაქო სექტორმა? მოკლედ რო გვიპასუხოთ. არ მოკლედ ის არის, რომ მიუხედავად იმისა, ოპოზიციო პარტიების შემადგენლობაში არის სხვადასხვა პარტიები, რომლებიც ბიუროკრატიაში არეთახმებიან, მაინც ერთად არიან. ანუ ერთობა უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე განსხვავებები, რაც მათ განასხვავებს. ამიტომ ეს უნდა საზოგადოებამ დაიდო. მე ჩემს ყოველთ მიუღებელია ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო. მაგრამ დღეს ჩემ მეს ხალხი მიჩემნია იმათ, იმიტომ რომ ამათ ხმა მისცეს გულწრფელად და მათ მართლა უნდა პროპორციულად შეიძლება ხედავენ და გაგად გამოსავალს. ესენ წასულები იყვნენ ხელისუფლებები და დაბრუნებას აპირებენ და ისინი ხელისუფლებაში არიან. ყოველთვის ქვეყნის პრობლემა არის მანკიერი ხელისუფალი. ამიტომ დღეს ამ წუთში 14 ნოემბრის შემდეგ, როცა უკვე მათ ასე ფარისელური სპექტაკლი დაგვიდგეს, იმიტომ რომ თქვია მოდელირებული ქრონიკა მახსოვს ხოლმე იმედზე იყო ერთხელ. ისე ამ ტელევიზიაში და არა პარლამენტში. ეს იყო მეორე მოდელირებული ქრონიკა უკვე პარლამენტის ზონაზე, სახელმწიფო ზონაზე. ამიტომ ეს მოდელირებული ქრონიკები დასრულდეს და ნამდვილად მე მგონი რომ ხალხი უნდა მიხვდეს რომ დღეს არ არის დრო იმის გარჩევისა, ვინ ამ მართალი თყვანი. ქართული ოცნება უნდა წავიდეს და პროპორციული სისტემით და ვერც ერთი პარტია ვერ მოვა ეს პარტიული მართველობის რეჟიმში და იქნება უკვე პარლამენტში წავა საუბარი და პარლამენტი ალყაშემოწმული კი არ იქნება პოლიციით, პარლამენტი იქნება ხალხის მიერ არჩეული სანდო წარმომადგენლობითი ორგანო. ბატონი პატა, მადლობა. მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი და ძალიან საინტერესო მოსაზრებები შემოგთავაზეთ. მაყურებელს შევახსენოთ, კონფლიქტოლოგი პატა ზაქარაიშვილი იყო ჩვენი სტუმარი, რომელსაც არაერთ შეკითხვაზე ჩვენ შეკითხვაზე მოუწია პასუხის გაცემა დაწყებული ვაჟა-გაფრინდაშვილის თემით, ასევე საგარეო პოლიტიკით და ის რაც ხდება ქვეყანაში აი ამ თემით. მადლობა უთხრეთ ბატონ პატას და დავემშვიდობოთ და ჩვენ ბოლო ჰეშტეგზე უნდა გადავიდეთ. ბოლო ჰეშტეგი იქნება გამოსახლება. თბილისში კიდევ ერთი მოქალაქე დარჩა ამჯერად საკუთარი სახლის გარეშე, აღსრულების ბიუროм გამოასახლა დიღომში მოქალაქეები. რა ხდებოდა ზოგადად დღეს დიღმის მასივში და რატო დარჩნენ ეს ადამიანები საკუთარი სახლის მიღმა? ვინ არის დამნაშავე? სახელმწიფო შართულობა როგორი უნდა იყოს? ამ ყველაფერზე გიორგი ღვინჯილია უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში, რომელიც დღეს აქტიური იყო სოციალურ ქსელში, იყო ადგილზეც ჩვენ როგორც ვიცით შემთხვევის ადგილზეც და ასევე გამოხატა თავისი პოზიცია სოციალურ ქსელშიც. დღეს მთელი დღის განმავლობაში საუბარი იყო პარლამენტის გარდა ამ საკითხებზე, რომ რა ხდება, რატომ არის ჭარბვალიანობა ქვეყანაში, როგორ შეიძლება მოახერხოთ, რომ ადამიანები უსახლკაროდ არ დარჩნენ. ერთი მხრივ არის ამბავი, რომ როცა სესხი აიღებ და დააბრუნო, კარგი გასაგებია, მაგრამ რატომ ვერ აბრუნებენ ადამიანები სესხს, რატომ რჩებიან შემდგომ უსახლკაროდ და ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ ამ დროს? გიორგი, როგორც ხვდები, უკვე ხაზზეა და შეგვიძლია მასთან საუბარი დავიწყოთ. გიორგი, გესმის ჩვენი? კი, გესმის, მადლობა რომ ხართ ჩვენთან. ერთად დავიწყოთ პრინციპში პირდაპირ თემაზე საუბარი, მეტი რო გვიამბო იმაზე თუ რა ხდებოდა დღეს დიღომში, იმიტომ რომ ბევრი სხვადასხვა. აი, რატომ იყო აღმაშფოთებელი თქვენთვის პირადად ეს ამბავი? თქვენ გავრცელეთ პრინციპში ეს ინფორმაცია პირველებმა, მე როგორც ვიცი. ნუ მე გავავრცელებ რომა ლაივი ჩავრთე და ნუ მას შემდეგ გახდა აღმაშფოთებელი, რაც დაავადებაზე გადმოვიდა აღსრულების სამსახურში. ახალხს დაუწყო ჭიდაო. და ისედაც აღმაშფოთებელი არის ამ საერთოდ რაც ხდება მაგ მიმართულებით, ეს არის მთლიანად აღმაშფოთებელი და ძალიან ცუდი არის, რომ მოსახლეობა არ არის ამაზე ინფორმირებული, რომ ფაქტიურად ანუ თანამარ დაინახავ
გამოსახლებას, ხო? ანუ მანამდე მედია არანაირი ინფორმაციას არ გაწვის იმაზე, თუ რამდენ ადამიანს აქვს ანალოგიური პრობლემა და როგორ ექცევიან იმ ადამიანებს, რომელსაც ესეთი პრობლემა. აი დღესაც ახლა მე რო კამერა არ ჩამერთო, რომელიც ანუ ცხოვრებაში ვაკვია მქონდა ჩართული მანამდე და შეიძლება არავის არ გაეგო ეს ამბავი, ხო? ანუ შეიძლება უფრო მეტად ვეცემეთ კიდე. ესეთი სიტუაციაა რა, საინფორმაციო ვაკუუმი არის პარალელურად ამ საკითხის ირგვლივ შეკ. გიორგი, პრინციპში თემა, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, არის ძალიან ისეთი მრავალშრიანი და აქვს სხვადასხვა მხარე, როცა ამ თემაზე ვლაპარაკობთ. თუმცა პირველი არის ის, რომ რატომ ვერ ახერხებს საქართველოს მოსახლეობის ასეთი დიდი ნაწილი ვალი დააბრუნოს, რატომ გყავს ამდენი ჭარბვალიანი მოქალაქე და რა შეიძლება ამ მიმართულებით გავაკეთოთ? არ ვიცი, ანუ ეს რთული საკითხი არის, ნუ პირველ რიგში დასაქმების პრობლემა და სისტემური პრობლემები არის, რა და პირველ რიგში კიდე ხო ის დასაქმება და რაღაც აბსტრაქტულს ვიტყვით და მე რო გავანებებ თავს, ვა აი ესეთი, ანუ თვითონ მევახშეები წერენ ხალხო კანონებს, ხო, ანუ ამას მე ხო არ გიგონებ, მე ხო არ ვამბობ რა ხალხი რო საპროტ ეს ხალხი ის კანონმდებლობას იმის შესახებ თუ როგორ უნდა რეგულირდებოდეს ეს სეგმენტი და ფაქტიურად ანუ ისეთი სამყარო აქვს შექმნილი ხო რაღაცა რომ ყველანაირად რჩებიან მოგებაში, ხო, ყველანაირად რჩებიან მოგებაში და ყველანაირი ბერკეტი აქვს მათ შორის, ანუ არ მხოლოდ ძალადობის, ხო, მათ შორის მოტყუების ადამიანის ტყუილო დაიმედების, ანუ მთელი მანიპულაციის სქემა არის და მთელი სისტემა არის, რომელსაც ანუ სამწუხაროდ არ ეთმობა იმდენი ყურადღება, რამდენიც უნდა ეთმობოდეს. გიორგი, თქვენ გამოსავალს რაში ხედავთ? ანუ უფრო ყურადღებით წავიკითხოთ ის კონტრაქტები, რომელსაც ხელს ვაწერთ, რაღაც აი ეს მევახშეები შეიზღუდონ რაღაც რეგულაციებით, რომ აღარ ქონდეთ საშუალება ესე წაართვან ადამიანებს უკანასკნელი საცხოვრებელი სახლი, თუ აი თქვენ არ ხართ აი ახლა შეიძლება ამ საქმის სპეციალისტი, მაგრამ თქვენი როგორც მოქალაქის პოზიცია გითხარით, რაში ხედავთ გამოსავალს? ამ კონკრეტულ кейსზე ჩვენ ვერ შეიძლება, იმიტომ რომ როგორც გავრცელდა ინფორმაცია, ამ ადამიანებს ჰქონდათ გაფრთხილება წინასწარ, რომ ეს პრობლემა მოეგვარებინათ და ეფარათ ვალი. თუმცა არ შევეხოთ ამ კონკრეტულ ამბავს, გამოსავალი გითხარით ზოგადად რაში ხედავთ? ანუ გაფრთხილება თავისთავად მოდის, როდესაც ანუ ვალს ვერ იხდის ოჯახი, ხო და აქ სიტუაცია იყო ესეთი, რომ $20,000 აქვს ნაყიდი, რაღაცა მევახშის თანამძრახველს ეს ბინა, $14,000 აიღო ვალი ამ ადამიანმა და ის ადამიანი, რომელმაც შეიძინა თხოვდა $35,000, როდესაც 30-ს აძლევდნენ. ანუ ესე იგი 20,000-ად ნაყიდ ბინაში, რომელიც 14,000-იანი ვალის სანაცვლოდ გაუყიდეს, ანუ ადამიანი იხდიდა $30,000, რომ დარჩენოდა თვითონ გაყიდვის შემდეგ გირაობის ფული. ა გიორგი, არ ვისაუბროთ თქო ამ კონკრეტულ ამბავზე, იმიტომ რომ ორი წლის განმავლობაში აფრთხილებდნენ ამ ადამიანს, რომ მოეგვარებინა პრობლემა. შეიძლებოდა მანამდეც ალბათ ამის გაკეთება, თუმცა მე სხვა რამ მკითხეთ, ანუ გამოსავალს რაში ხედავთ თქო? ხარა ეს არ გამოვა რა საუბარი რა, ეხა ახალგაზრდა გოგო ხართ მართლა და ვერ ხედავთ უბრალოდ ფაქტიურად და ცოტა ისე მიუდეთ, ცოტა ადამიანურად მიუდეთ რა ამ საკითხს, რა იმიტომ რომ ჟურნალისტები ხართ თქვენ და ჟურნალისტები ანუ რაღაცნაირად მოსახლეობის ინტერესებს უნდა იცავდნენ პირველ რიგში, ხო, ანუ შეიძლება რა ნებისმიერი ჩვენგან ის ოჯახი აღმოჩნდეს ესეთ სიტუაციაში. გამოსავალი აქ რაში არის? გამოსავალი არის ორგანიზებულ წინააღმდეგობაში და ხალხის უფრო მეტად ინფორმირებაში, ანუ სხვა გამოსავალი ჩვენ დიდი ხანია არ დაქვს ჩვენი. და ამათ რო გონიათ ამ ბიზნესს და იმას რა ქო სულ რო იქნებიან, ხო, და ხალხი რო არ უდგება ამ ნაციონალურ მოძრაობას, ამათ გონიათ რომ იმიტომ არ უდგება ეს ხალხი, რომ ესენი მოგწონს მაგრად, ეხა ბიზნა მოგწონს და თალაკვაძე მოგწონს და მდინარაძე მოგწონს მაგჭუაზე. და აქ სხვა გზა არ არის, აქ არის ერთადერთი გზა, რომ ხალხმა ორგანიზება უნდა ისწავლოს და ორგანიზებულ წინააღმდეგობაში შესვლა უნდა ისწავლოს, ხო, და ეს თუ იქნება ჩვენი გამოცდილება, ხო, ეს ჩვენ აქ ვაკეთებთ, ეს თუ იქნება მაგალითი სხვებისთვის, ხო, ეს მხოლოდ და მხოლოდ გამიხარდება მე და ერთმანეთს უნდა დავეხმაროთ აი ამაში, რომ ვისწავლოთ ერთად დადგომა, ვისწავლოთ სად გადის ჩვენი ინტერესები, სად იწყება, სად თავდება ბიზნეს ინტერესები და სად იწყება ჩვენი ინტერესები, იმიტომ რომ გიორგი, გამოსავალი რა არის ამ კონკრეტულ სიტუაციაში, იმიტომ რომ მაგალითად რეგულაცია მიღებული, რომ ადამიანს ვერ გამოასახლებ თუ ეს მისი ერთადერთი საცხოვრებელი ადგილია, ხო, აცი მსგავს გადაწყვეტილებებს ვერ მიიღებს აღსრულების ბიუროც მათ შორის. ეს ადამიანი ჩემს თვალწინ გამოასახლეს უკანასკნელი საცხოვრისიდან. ასეთი რეგულაცია ხალხმა არ არსებობს. ანუ ამ რეგულაციაზე იყო საუბარი და ამის შემდეგ აი ჟურნალისტები, სადა მითი უნდა იყოს დაინტერესებული, კომიტეტში შევიდა კანონპროექტი და კომიტეტში იჯდა ერთი 10 მევახში.
რომლებიც ჩააგდეს ეს კანონ პროექტი. ხო, დღეს გამოასახლეს უკანასკნელი საცხოვრისიდან ეს ხალხი არ მოგვანდებიათ, ანუ შეგეძლოთ რომ ჩაგერთოთ, ხო, ვიდეოსთვის გეყურებინა. ანუ არ არსებობს ესეთი რეგულაცია. თქვენ უნდა ნახოთ რა ხდება სოფლებში, სადაც ანუ მე მიწევს ხომ ჩასვლა ამ საკითხებზე ხან გასაშუქებლად, ხან მისახმარებლად და ასე შემდეგ, ხო, რომ სადაც ანუ არ ადამიანებს არ აქვთ იმის საშუალება, რომ ინფორმაცია გაიტანონ იქიდან, არ აქვთ იმის საშუალება, რომ ვიღაცა დაიყენონ გვერდში, ანუ ქვეყანაში არის ძიმე მდგომარეობა, არის ამ მიმართულებით შექმნილი და აქ ხა ვიღაცა ექსპერტულად და რაღაცა სამი წიგნი წაიკითხა და რეგულაციას, არარეგულაციისგან განსხვავებს რა არის და ხა მე ვერ დამიწყებს ესეთი ადამიანის საუბარს ყოველი შემთხვევაში, თუმცა კარგად ვიცი და ჩემი თვალით მაქვს ეს პრობლემა ნანახი. და განსავალი აქ არის ორგანიზებულ წინააღმდეგობაში, კიდევ ერთხელ გიმეორებთ, ანუ ეს სამევახშეო სისტემა, ხო, საბანკო სამევახშეო სისტემა, რომელიც მთელი ქვეყანა გავალიანა, ხო, მთელი ქვეყანა ყავთ ესეთ კაბალური ვალის მდგომარეობაში. ანუ ეს მოინგრევა მხოლოდ მაშინ, თუ ჩვენ გადავალთ რაღაც მოქმედებებზე და აგრესიულები გავხდებით უფრო, ხო? იმიტომ რომ მე მგონი ამ ჩვენ მართველ კლასს ერთ-ერთი რაშიც უნდახდეს, რომ ამეტანი კულტურული ხალხი ვართ ქართველები და რაღაცა შეიძლება ბანკი არ დავწვათ და კაზინო არ დავწვათ და ასე შემდეგ. და მე მგონი ამისი გაკეთებაც უნდა ვისწავლოთ. აი მაშინ არის გამოსავალი. იმიტომ რომ ანუ ეს გაცინო არის, რა, რომ დღეს ახლა მე კამერა ჩავრთე, ხვალ ვიღაცა ვერ ჩართავს კამერას, ხო? დღეს მოგერევიან, ხვალ ვერ მოგერევიან და საერთო აზრი არ არსებობს თვითონ მოსახლეობაში და ამ საერთო აზრს ჭირდება ორგანიზება, ინფორმაციის გავრცელება და რაც თავარი არის მოქმედება, რა, რადიკალური მოქმედება ამ ყველაფრის წინა. ანუ ორგანიზებული წინააღმდეგობა თუ აღსრულება დააპირებს ვიღაცის გამოსახლებას. და უფრო მეტი პასუხისმგებლობის გააზრება ალბათ მოქალაქეების მხრიდან, როცა იღებენ სესხს. ესეც ვთქვათ. მოქალაქეების მხრიდან მე მგონი რომ ყველანაირი პასუხისმგებლობა არის გააზრებული, იმაზე მეტი პასუხისმგებლობა არის ჩემი აზრით საქართველოს მოქალაქეების მხრიდან გააზრებული, ვიდრე გააზრებული უნდა ქონდეთ. და აი მოქალაქეებმა ალბათ მაგაზე უნდა იფიქრონ, რომ ზედმეტი პასუხისმგებლობითაც ამათ ვიტრინებს და ამათ რაღაცა მანქანებს და ასე შემდეგ არ უნდა მოექცეთ ჩვენ და ამათ კერძო საკუთრებ. მადლობა გიორგი, მაყურებელს შევახსენოთ, რომ გიორგი ღვინჯილია იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც იყო თვითმხილველი და შემსწრე ინფაქტის. გიორგისგან გავიგეთ პრინციპში ჩვენ ეს ამბავი, ხო? გამოსახლების და გაგვიზიარა მისი ემოცია ამ ამბავს, როგორც შენ უკვე აღნიშნე აქ მრავალი შრე, ალბათ ბევრ სხვადასხვა პროფესიის ადამიანთან უნდა განვიხილოთ ეს თემა, რომ დავინახოთ სინამდვილეში სად უნდა ვეძებოთ პრობლემა. პრობლემა არის ჩვენში, პრობლემა არის იმ რეგულაციებში, რომელიც არსებობს და გამოსავალი რა არის, ამაზეც უნდა ვიდისკუსიოთ. ალბათ მომდენო გადაცემებში შესაძლებელია, რომ ეს თემა უფრო გავშალოთ. პრინციპში ეს იყო ბოლო ჰეშტეგი დღევანდელი დღის, ბოლო ჰეშტეგი და ხვალამდე უნდა დავამშვიდოთ მაყურებელს. ხვალ ზუსტად 19 საათზე ახალი თემებით, ახალი ჰეშტეგებით დავრუნდებით ეთერში. მანამდე კი დაგემშვიდობთ და მშვიდობიან საღამოს გისურვებთ. ნახვამდის.